Seminar mi išvedli mi. Kao ziare pehlave prezentacijas. Ațara dațrebulia khatna. Kaserebulia. Kaziarebulia chem prezentația. Aha, ar mesnis. კი, გაზიარებულია, თავი დაგიქნიეთ და გამართულიმდე. კი ბატონო, გაზიარებულია, დაიწყეთ. ჩემი დღევანდელი მოხსენების თემაა ზღაპრული სამყარო მუსიკაში. გაგაცნობთ, როგორ იმუშავეს ჩემმა მოსწავლეებმა კომპლექსური დავალების განხორციელების პროცესში. კლასში მყავს 6 მოსწავლე, ისინი გამოირჩევიან აქტიურობით, გაკვეთილები მიმდინარეობს ხალისიანად და დინამიურად, კვალის ეფუძნებათმოცილების მიღებას და კონსტრუირებას. სკოლას აქვს კარგი მატერიალურ-ტექნიკური ბაზა, რაც მეხმარება, რომ ყოველ გაკვეთილზე გამოვიყენოს საინტერესო და მრავალფეროვანი რესურსი. მინდა მოგახსენოთ, რომ აი ძირითად რესურსად უკვე ეს ორი წერია მე ვიყენებ მესამე თაობის ეროვნული სასწავლო გეგმის დანერგვის და განხორციელების პროცესში შექმნის საეტაპო აქტივობებსა და კომპლექსურ დავალებებს. ასევე კრიფ მინიჭებულ სახელმძღვანელებს. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ საეტაპო აქტივობების დამსახურება, ხშირად ვიყენებ ამას, და მინდა აღვნიშნო, რომ ეს აქტივობების დამსახურება, როგორც საკლასო ოთახებში წარმართულ გაკვეთილებზე, ასევე დისტანციური სწავლების დროს, როცა ფაქტიურად ახალი სკოლის მოდელმა, საეტაპო აქტივობებმა და კომპლექსურმა დავალებებმა საშუალება მომცა წარმატებით გამოეხორციელებინა ყველა გაკვეთილი თიფსის პლატფორმაზე. ასევე მასწავლებლებსაც მოგვეცა იმის საშუალება, რომ წარმოგვეჩინა ჩვენი შესაძლებლობები. ამისთვის დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ბატონო დავით სათიაშვილს და ახლავე ასევე ჩემს საგნობრივ ექსპერტს ნიო კახეთელიძეს. ეხლა მე წარმოგიდგენთ ჩემს განხორციელებულ კომპლექსურ დავალებას 5 კლასში. ეს არის პირველი თემატური ბლოკიდან რეალური და წარმოსახვითი მუსიკა, რომელსაც მე დავთმე 10 საათი. თემას გაპრო სამყარო მუსიკაში სამიზნეცნება, როგორც მოგეხსენებათ, დაწყებით საფეხურზე გვაქვს ერთი მუსიკა, რომელიც უნდა დავამუშაოთ. ცნებასთან დაკავშირებული კვიდრი წარმოდგენები, რომელიც გვაქვს სამი, ეს კვიდრი წარმოდგენები ის არის, რაც დაგვეხმარება სამიზნეცნების განხორციელებაში და საკითხი, ეს არის მუსიკით თხრობა, ამის მოყოლა და ქვეცნებები, როგორც ხედავთ ეკრანზე, არის ფართეს სპექტრით წარმოდგენილი. სამიზნეცების გაზიარებით და დამუშავებით ჩვენ გავდივართ ეროვნული სასწავლო გეგმის პირველ, მეორე, მეოთხე და მეხუთე შედეგებზე, რომელიც ეკრანზე მაქვს წარმოდგენილი. ასევე საკვანძელში კითხვებსაც გაგაცნობთ. სამი საკვანძელი შეკითხვა გვაქვს, რომელიც მოიცავს მთელს კომპლექსურ დავალებას და პირველი არის, როგორ გადმოიცემა მუსიკის საშუალებით ზღაპარში მოთხრობილი ამბავი, მეორე, როგორ ამოიცნო მუსიკის საშუალებით ზღაპარში მოთხრობილი ამბავი და მესამე და მესამე, როგორ გადმოვცე მუსიკის საშუალებით ზღაპარში მოთხრობილი ამბავი. აი ეს არის და ძირითადად გაკვეთილზე რასაც ვაკეთებ პირველ რიგში, ეს არის კომპლექსური დავალების პირობის გაცნობა მოსწავლეთათვის. ასევე დავალების პირობის გაცნობასთან ერთად მე ასევე ბავშვებს ვაცნობ საბოლოო პროდუქტს, რომ მათ დაინახონ ამ დავალების განხორციელების შედეგად რას მიიღებენ, რას ისწავლიან, რომ დაინახონ წინასწარ და უფრო მოტივირებულად წახვენ და ჩაერთონ გაკვეთილებში. აი ეს არის კომპლექსური დავალების პირობა, ასეთია. მოისმინე მუსიკალური ფრაგმენტები და მუსიკალური მახასიათებლების მიხედვით ზღაპრის ტექსტის თითოეული წინადადება შეურჩიე სათანადო მუსიკალურ ფრაგმენტის ნომერი. გააჟღერე ეს ფრაგმენტი სწორედ ამ თანმიმდევრობით და წაიკითხე ტექსტი კლასის წინაშე. ამ შემდეგ მე მივეცი მოსწავლეებს ინსტრუქცია, თუ როგორ უნდა შეერჩიათ ზღაპრის თითოეული წევრის წინადადებისთვის მუსიკალური ფრაგმენტი, რომ უნდა წაიკითხათ ყურადღებით 7 წინადადება, ასევე ყურადღებით უნდა მოესმინათ 7 ფრაგმენტი და მნიშვნელოვანი იყო ის, რომ მოსწავლეს არა მხოლოდ შეესაბამებინა წინადადებებს მუსიკალური ფრაგმენტები, არამედ ახსნას, გაასიტყვოს, ისაუბროს და ასაბუთოს რა მუსიკალურმა
ხა და რა ხასიათებლებს მიხედვით შეძლო მან ამ კავშირების ყונה. აი უკვე პირველ ეტაპზე გადავედით კომპლექსური დაავადების გაცნობა როგორც გითხარით წინარე ცოდნის გახსენება აქ სამიზნეების კონსტრუირებაზე ორიენტირებული შეკითხვები დავსვი წინარე ცოდნა რათა გააქტიურებულიყო მოსწავლეებმა წარმოადგინეს პრეზენტაციები გაიხსენეს ძველი მასალა და გადავედი კომპლექსური დაავადების შინაარსზე. შინაარსში არის აქ პირველი ნაბიჯი სამი აქტივობა, თუ კი ამ სამ აქტივობას წარმატებულად განახორციელებენ ჩემი მოსწავლეები, აი მაშინ იქნებიან მზად კომპლექსური დაავადების განხორციელებისათვის. ეს სამი აქტივობა მინდა წარმოგიდგინოთ. პირველი არის მუსიკალური ფრაგმენტის მისადაგება ზღაპრის განწყობისთვის, ზღაპრის განწყობის ასახვა, მეორე არის ზღაპრის პერსონაჟის მუსიკალური დახასიათება და მესამე არის ზღაპრის ამბის მოყოლა, ანუ ზღაპრის თხრობა. აი მინდა აღნიშნო, რომ ძალიან მოეწონათ ჩემს მოსწავლეებს ეს საეტაპო აქტივობები, რომლებიც განახორციელეს კომპლექსური დავალების საეტაპო აქტივობები, რომელმაც მოსწავლეებს გაუგზა შინაგანი მოტივაცია. აი პირველი დავალების კითხვა არის, იყო და არა იყო რა, ასე იწყება ყველა ზღაპარი, მოუსმინეთ სამ მუსიკალურ ფრაგმენტს, რომელი მუსიკალური ფრაგმენტი მოგაგონებთ ამ ჯადოსნურ სიტყვებს. რა თქმა უნდა მოსწავლეებს მოვასმენიე ეს მუსიკალური ფრაგმენტი. რომ ამ სამი ფაქტორი მათ ამოერჩიათ ერთ-ერთი რომელსაც მიუსადაგებდნენ. მინდა გითხრათ რომ ამ დავალებას ახლავს შესანიშნავი კითხვები, რომელთაც ჩემი მოსწავლეები გააქტიურდნენ, გაიაზრეს იმ შეჯელეს, გამოთქვეს ძალიან ბევრი ვარაუდი თავისუფლად და რა თქმა უნდა მიაღწიეს იმას, რომ სწორი პასუხიც გამოიცვლეს, ეს იყო მესამე ვარიანტი. აქ და აღნიშნო რომ ამას მოსწევს კიდევ სიღრმისეული კითხვები, რითაც უფრო გაიაზრებს მოსწავლე ყველაფერს. აი ეს ერთი კითხვები არის, მაგალითად, დაემთხვა თუ არა ჩვენი შემოთავაზებული ვარიანტი თქვენს მიერ შეურჩეულ ფრაგმენტს და როგორი მუსიკა არის, როგორ აღწერთ ამას ის პირგულში, აი დუმალი საშიში თუ თქვენი ვარიანტი შეგიძლიათ მოიყვანოთ. ეს ის შეკითხვებია, რითაც ყველა მოსწავლე ჩაერთვება გაკვეთილში, ნებისმიერი ძაობის მოსწავლე გააქტიურდება ამ კითხვებით, გამოთქვას თავისუფლად მის აზრს, გამოავლეს მის შესაძლებლობას მაქსიმალურად, არ შეეშინდება შეცდომების დაშვებას ვინაიდან, აქ მხოლოდ მის აზრს ეკითხებიან და მოსწავლე აბსოლუტურად თავისუფალია. აი მინდა გითხრათ, რომ ამ გაკვეთილმა აშკარად ჩართულობა გამოიწვია კლასში და ყველა ჩართული იყო და წინარე ცოდნაზე დაყრდნობით უკვე გადავედით ახალ მოსწავლე ახალ მასალასაც, ახალ მასალას კომპოზიტორი ანატოლი ელიადოვის ნაწარმოების სიმფონიური სურათი კიკიმორა. მე მოასმენია მოსწავლეებს კიკიმორას მუსიკალური დახასიათება და ვთხოვე მათ რომ ამ დახასიათების შემდეგ მათ ვარაუდები გამოეთქვა თუ როგორი შეიძლებოდა ყოფილიყო ზღაპრის ეს პერსონაჟი. და კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, ქვემოთ მოცემული კითხვების საშუალებით და ასევე დამატებითი კითხვების საშუალებით მოსწავლეებმა კარგად ამოიცნეს პერსონაჟი, რომ იყო უარყოფითი გამხდარი ხარტი მოქნილი და მითითებული მახასიათებლები და ემთხვა მიუსადაგეს კარგად ნახტომებით დაძაბული მელოდია, მოძრავი რითმი დისონანსები მელოდიაში და მოსწავლეებმა ყოველივე ამის შემდეგ გამოიტანეს დასკვნა, რომ მუსიკე ცხაბრის პერსონაჟის დახასიათება შესაძლებელია. აი აქ ჩვენ მომდენო დავალების საკვანზე შეკითხვა იყო, რომ შეიძლება თუ არა მუსიკით მთლიანად ცხაბრის მოყოლა. აქაც ბავშვებმა შესანიშნავად შეუსაბამეს და დაუკავშირეს წინადადებას მუსიკალური ფრაგმენტები, ასევე გასიტყვეს, აღწერეს, იმსჯელეს და გააჟღერეს თანმიმდევრობით. ეს ყველაფერი. როგორ ახსნა თუ რატომ შეურჩიე ეს მუსიკალური თანხლება, ეს მუსიკალური თანხლება როგორ რატომ შევარჩიე? ანუ აქ ბავშვებს ახსენენ ხატული ხერხები მუსიკაში ზღაპრულობის მისაღწევად, აი როგორ აღწერენ კომპოზიტორები ზღაპრულობას საკუთარ მუსიკაში, რომ ამას აქვს მრავალი ხერხი და ეს ერთ-ერთი რომელიც მე ახსენე, ეს იყო ქრომატიზმი, ქრომატიული გამის ახსნის პროცესის ეს მე მოსწავლებს გავახსენე ნებგერის ამაღლება, დადაბლება, დიეზი, ბემოლი, მათ დავაკვირვინე როგორც აღმავალი სვლა, ასევე დაღმავალი სვლა, ჟღერადობას მოუსმინეს, დაიმახსოვრეს ყოველნაირად ეს და კარგადაც გამოიცნეს პროკოფიევის კონკია და ნათლის მუსიკალური პორტრეტი. აი ეს დავალებაში მე მაქვს წარმოდგენილი, რომ კომპოზიტორი მეუბნება, რომ კეთილი ჯადოქრის დახასიათებისათვის სწორად ქრომატიზმი გამოიყენა მან და რომელია ეს ფრაგმენტი ორიდან უნდა ამოეცნოთ, ამოიცნეს რა თქმა უნდა და ასევე მოსწავლეები დააკვირდნენ იმას, რომ აქ კეთილი ჯადოქრის ამოსაცნობად კომპოზიტორმა გამოიყენა ქრომატიული გამის აღმავალი სვლა.
ქრომატის დაერთად ცხოვრობას მუსიკაში ასახავს ერთ-ერთი მძლავრი მუსიკის გამოსახულებით ხერხი მაჟორული და მინორული კილო. ბავშვებს ბევრჯერ მოასმენ მაჟორული და მინორული კილო აღმავალი და დაღმავალი სვლებით, ასევე განუმარტე ამის მიხედვით მათ ადვილად დაუკავშირეთ და ამოიცნეთ ცხაბრის კეთილი და ბოროტი პერსონაჟები. მოსწავლეებმა მაჟორულ კილოს დადებითი, ხოლო მინორულს უარყოფითი პერსონაჟი დაუკავშირეს. ასევე გამოიყენეთ დავალება ჩაიკოვსკის ცნობილი ბალეტის გედების ტიპიდან ოდეტას თემაში და გამოიცნეს მათ მოჯადოებული და ჯადო ახსნილი ჟღერადობები მაჟორისა და მინორის მონაცვლეობით. ცხაბრულობას განსაკუთრებით გამოსცევს მუსიკის გამომსახველობითი ხერხი ტემბრი და სწორედ ამის გამო მოასმენინე მათ 4 ხის ჩასაფერი საკრავის ტემბრი და ვთხოვე ამოიცნოთ აქედან ის ჩასაფერი საკრავი, რომელიც კომპოზიტორმა გამოიყენა ოდეტას დახასიათებისთვის და მათ ამოიცნეს რამდენიმე მოსმენის შემდეგ, რომ ეს საკრავი ჰობოი იყო. მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდ დაინტერესებას გამოიწვია ჩემს მოსწავლეებში ამ ჩასაფერი საკრავებმა. ყველა მოსწავლემ თითქმის იცი ის ამის ტემბრის ღერადობას ამოიცნობენ, ასე მოსწავლეებმა წარმოადგინეს ნახატებით, ზოგმაკი მოიძია ინფორმაცია ამ საკრავის შესახებ და მე გავეცი უკუ კავშირი დადებითად შევაბას მოსწავლის მიერ შესრულებული დავალებები, რათა მათ აირჩიეს დავალების შესასრულებლად განსხვავებული და მათი სასურველი გზა ნახატებით. ასევე გამოიყენეს თანამედროვე ტექნოლოგიები, სწორი მიმართულებით მოიძიეს შესაბამისი ინფორმაცია და ბოლოს შეჯამების მიზნით დაუსვი 7 შეკითხვა სამიზნეცო ცოდნის კონსტრუირებაზე ორიენტირებული შეკითხვა, რომელიც მოსწავლეს დაეხმარება დავალების ღრმად გაანალიზებაში და ხარისხიანად შესრულებაში. წარმომიდგინეს მოსწავლეებმა აქ ლინკზე განთავსებული მაქს ექვსი მოსწავლის დავალება, ერთის წარმოდგენილი მაქს ეკრანზე, რითაც მე დავწმუნდი, რომ აი მოსწავლეებმა არამარტო იყენებდნენ ანუ ამ მახასიათებლებს, არამედ ისინი იაზრებდნენ ამას ყველაფერს და გააზრებულად იცოდნენ ეს ყველაფერი. ასევე ვიყენებ ხშირად უკუ კავშირს როგორც ზეპირს, ასევე წერილობით და მოსწავლეებს, რა თქმა უნდა, მივეცი როგორც დადებითი შეფასება, ასევე რაც გამოსასწორებელი ჰქონდათ. აი დავალების პრეზენტაცია, მივედით უკვე მესამე ნაბიჯზე, რა როლს ასრულებს მუსიკა ზღაპრის გადმოცემაში. აქ მოსწავლეებმა პრეზენტაცია უნდა წარადგინონ, პროდუქტი უნდა წარადგინონ, ამიტომ ისევ გავაცანი მოსწავლეებს თავიდან კომპლექსური დავალების პირობა, ისევ ინსტრუქციები გავახსენე, როგორ რა უნდა გააკეთონ და შედეგმაც არ დააყოვნა. აი მოსწავლეებმა წარმოდგინეს მე ეს პროდუქტი. აი აქ არის წარმოდგენილი 7 წინადადება, მოსწავლემ როგორ შეუსაბამა და დაუკავშირა 7 მუსიკალურ ფრაგმენტს, ასევე ჩვენ როგორც ვთქვით, მოსწავლეს უნდა აეხსნა და ესაბუთებინა ეს ყველაფერი, არამარტო დაკავშირება უნდა ყოფილიყო ამათი, უნდა კარგად მახასიათებელი მუსიკალური მახასიათებლების მიხედვით თუ რატომ დაუკავშირა ეს ყველაფერი ახსნილი და ნამსჯელი უნდა ყოფილიყო. აი აქ ლინკით არის ჩადებული მოსწავლეებმა ასე მთლიანი ზღაპარი, აწყობილი ზღაპარი თანმდებობით გააშღერეს და მოუსმინეს და როგორც უყურებთ, ვენის დიაგრამა არის წარმოდგენილი მოსწავლეების მიერ შედგენილი დიაგრამა, სადაც ერთ წრეში მოსწავლეებს აქვთ განლაგებული ჩაწერილი დადებითი პერსონაჟებისთვის მუსიკალური მახასიათებელი, ხოლო მეორე წრეში უარყოფითი პერსონაჟებისთვის მუსიკალური მახასიათებელი, ასევე დაკავშირება აქვს აქვთ გადაკვეთაში ჩაწერილი და მინდა გითხრათ, რომ ვენის დიაგრამის მიხედვით სწავლებმა როგორც განმასხვავებელი ნიშნები ამოიცნეს მუსიკალური მახასიათებლებით, ასევე მსგავსებაც იპოვეს და კონფერენცია მას მასწავლებელს შორის კავშირებით მიკროფონი თუ შეიძლება გათიშეთ თამარ ხო და წარმოადგენს აი ეს დავალება 6-ე მოსწავლემ წარმოადგენა ასეთი სახით და მინდა გითხრათ რომ ვენის დიაგრამა ძალიან დაეხმარა დავალების შესრულებაში ჩემს მოსწავლეებს. აი მინდა წარმოგიდგინოთ ერთ-ერთი მოსწავლე ვარი, აი კომპლექსური ჩემთან ისმის მოთხოვნათო ნეტვორკიდან. თამარ გამორთეთ მიკროფონი. თამარ გამორთე უკვე გამორთე მე. აა მე გაუთიშე. გაგრძელეთ გალბატონო მზემი. წარმოგიდგეთ მოსწავლის ნამუშევარს კომპლექსურ დავალებაში, მოცემული 7 წინადადებისა და 7 მოსასმენი მუსიკალური ფრაგმენტის შესაბამისი ნახატები მოსწავლემ აღწერა, ახსნა და ადასტურა თუ რატომ დახატა
შექმნა რა მუსიკალური მახასიათებლებით დაუკავშირა თითოეულ ნახატს შესაბამისი მუსიკალური ფრაგმენტი. აი აქ ნახატებზე თქვენც ნახავთ, რომ ის წელში დაბეჭდილება თითქოს ნახატის დათვალიერების დროს მუსიკა ჟღერს. აი აქ მოსწავლეს აქვს გადმოცემული არა მარტო შვიდი წინადადების შინაარსი, შვიდი მუსიკალური ფრაგმენტის მახასიათებლებით, არამედ ამის გარდა რაც არ ჩანს ერთი შეხედვით შვიდ ფრაგმენტში. აქ გაცოცხლებული აქვს ყველა მუსიკალური ფრაგმენტი მისეული ინტერპრეტაციით. მოსწავლეს შექმნილი აქვს ძირითადი შინაარსის გარდა მისეული ისტორია, მისი წარმოსახვით, ფანტაზიით. აქ ჩანს ცოცხლად მუსიკალური მახასიათებლები, მაჟორი, მინორი, ქრომატიზმი, აღმავალი, დაღმავალი. აი მაგალითად, აი აქ ამ ფრაგმენტში როგორ ჩანს მოჯადოება, ში ანუ დაღმავალი სვლა. აი თითქმის ცოცხლად არის აქ ყველაფერი აღწერილი. მოსწავლეს ნაზრევი იმის იქით, რასაც მე ვთხოვდი, ძალიან ბევრი რამე აქვს გამოტანილი და ეს მინდა გითხრათ, რომ კლასისთვისაც, როცა მე ეს მოსწავლემ წარმიდგინა, წარმომიდგინა ეს დავალება და თითოეული მონახაზი დაუკავშირა მუსიკალურ ფრაგმენტში ასახულ შინაარსს, ეს ნახატი ისე ცოცხლად ახსნა კლასში, რომ ეს მოტივაცია იყო მთელი კლასისთვის და კლასმაც აღნიშნა, რომ აი რაც სიტყვით ვერ გადმოსცეს მათ, ის დაინახეს მეგობრის დავალებაში. ეს საინტერესო იყო ძალიან და ამის შემდეგ მე ეს გავეცი აბსტრაქტული დონე მივანიჭე მოსწავლეს. მე ამ კომენტარს აღარ წაგეკითხავთ ბოლომდე, თუმცა აღნიშნე, რომ ინტერპრეტაცია იყო ძალიან საინტერესო და ინდივიდუალური. აი აქ მე დავბრუნდები წინა სლაიდზე და წაგე ერთ-ერთი მოსწავლის დავალება მაქვს ეკრანზე გამოტანილი, სადაც აი ეს ასეთი დავალება ექვსი მოსწავლეს აქვს, რა თქმა უნდა, ლინკზე გათავსებული მაქვს, თუმცა ეს ერთ-ერთი მაქვს გამოტანილი, სადაც აშკარად ჩანს მოსწავლის გააზრება ამ საკითხის მიმართ. არა მარტო იყენებს ის ამ ტერმინებს და მუსიკალურ მახასიათებლებს, არამედ საჭიროების შემთხვევაში აი სწორად იაზრებს. და რამდენიმე პასუხს წაგეკითხავთ მხოლოდ, თავიდან ბოლომდე არ შეგაწყვეტ თავს. აი მაგალითად მეხუთეში აქ კარგად აქვს, მოსწავლე ამბობს, რომ კარგად არის გადმოცემული ჯადოქრობა, იაკობის ჯუჯაცხვირად გადაქცევის მომენტი მელოდიაში ქრომატიზმით, დაღმავალი ქრომატიული სვლებით, მაღალ და დაბალ რეგისტრში მონაცვლეობით, უხეში ჟღერადობის აკორდებით. აი მინდა გითხრათ, რომ წინა ეტაპში, საეტაპო აქტივობაში მოსწავლემ როცა აღნიშნა, რომ იქ კეთილი ჯადოქრის დახასიათება აღმავალი ქრომატიული სვლით იყო, აი აქ ბოროტი ჯადოქრის დახასიათება აღნიშნა, რომ იყო დაღმავალი ქრომატიული სვლით. აი მესამე ფრაგმენტსაც წაგიკითხავთ, აქ მინორული კილო მელოდიაში კარგად გადმოსცემს პერსონაჟის სევდას, განცდას დორე რითმით, ნელი სვლებით, სხვადასხვა რეგისტრში მონაცვლეობით, სოლო საკრავი განსაკუთრებულად გადმოსცემს ან განცხადებას და ზღაპრის დასასრულიც აქვს მოსწავლეს აღნიშნული, რომ ამ ფრაგმენტმა ზუსტად გადმოსცა ზღაპრის დაბოლოება, რომ სიკეთემ გაიმარჯვა, კეთილი ყოველთვის იმარჯვებს ბოროტზე, ფრაგმენტი იყიწება მოწყვეტილი აკორდებით, მელოდია მაჟორულია, ჟღერადი, ნათელი, მკაფიო, მრავალფეროვანი ბგერებით, აღმავალი მოძრაობით, კულმინაცია აღწევს მელოდია ენერგიული აღმავალი აკორდებით, რითმი მოძრავი, მოქნილი, მრავალფეროვანია და დასარტყამი ინსტრუმენტები მკვეთრად გადმოსცემს გამარჯვებას. აი ესეთი იყო მოსწავლის ნამუშევარი. ახლა მე მინდა წარმოგიდგინოთ თვითონ ჯგუფის ნამუშევარი, მოსწავლეების ჯგუფური ნამუშევარი. წარმოადგინეს სპექტაკლი მოსწავლეებმა მუსიკალურ ფრაგმენტების შინაარსი, მოქმედებები, განცდები, ემოციები გადმოსცეს ინსცენირებით. წარმოადგინეს სპექტაკლი, სადაც ყველა პერსონაჟს შესაბამისი როლი ჰქონდა მორგებული. აქ მოსწავლეობა განასახიერეს პერსონაჟები ზოგმა სიტყვით, ზოგმა ჟესტით, ზოგმა მიმიკით. საინტერესოდ გადმოსცეს მაგალითად ბაზარში იაკობის და დედაბრის ჩხუბი ჟესტებით, ასევე მოჯადოების სცენა სხეულის ენით. ეს ძალიან საინტერესო იყო და მოსწავლის ინტერესებზე იყო ნამდვილად, მათი ინტერესის სფერო იყო და ეს გაკვეთილზეც აისახა კარგად და სასიამოვნო იყო ეს და ამის შემდეგ მე ძალიან ხშირად ვიყენებ ხოლმე სპექტაკლებს გაკვეთილზე. წარმოგიდგენთ, მეხუთე კლასის მიერ შესრულებულ გაერთიანებულ ჯგუფურ რესურს ისტის გამოყენებით მე ხშირად გამოვიყენებ გაკვეთილზე ისტს და ეს არის კომპლექსური დავალება ზღაპრული სამყარო მუსიკაში. აი ეს არის ნამუშევარი, ჯგუფური ნამუშევარი ბავშვების. აი აქ წინადადებებზე მათ დაკავშირებული აქვთ მუსიკა, მუსიკალური ფრაგმენტები, მოსწავლის ნახატები შესაბამისად და აქ მუსიკით თხრობა თუ როგორ შეიძლება აღნიშნული აქვთ კარგად. აქ მოსწავლეებმა კიდევ ერთხელ გამოავლინეს ძალიან ბევრი უნარი, თანამშრომლეს ერთმანეთთან, თავისი ხელით აქვთ გაკეთებული ეს სლაიდი, აწყობილი, გამოიყენეს ტექნოლოგიები, ასევე
გაერთიანეს მათ აზრები, იდეები, ერთმანეთის აზრი გაითვალისწინეს, გამოიყენეს მათი შექმნილი დავალებები, გაერთიანდნენ და კიდევ უფრო სხვა მხარიდან დამანახეს მათ თუ როგორ გაიაზრეს ეს საკითხი. აქ კიდევ უფრო საინტერესოდ არის წარმოჩენილი მათი აზრები, რომ მუსიკით ამბის თხრობა შესაძლებელია. მინდა გითხრათ, რომ დადებითი შედეგები იყო, რა თქმა უნდა, მოსწავლეებს დაჭირდათ მსჯელობა არგუმენტირებული, ისინი მსჯელობისას მივიდნენ განზოგადებამდე, ასევე გამოავლინეს ფანტაზიისა და წარმოსახვის უნარი, რაც აისახა მათ ნაშრომებში, თვალნაკლით დაინახეს, როგორ ააშენეს ძველ ცოდნასა და გამოცდილებაზე ახალი. და იყო გამოწვევები, რა თქმა უნდა, ეს გაკვეთილი პირველ სემესტრში ჩავატარე, როცა კოვიდის გამო ძალიან ბევრი მოსწავლე ავადმყოფობდა და ვერც ხარდებოდა სკოლაში, ამიტომ მე ვბრუნდებოდი გაკვეთილებზე, უკან მასალაზე, ხელახლა ვაკეთებდი ამას ყველაფერს, რომ ჩამორჩენა არ ყოფილიყო კლასში. მოსწავლეთა შეფასება მოვახდინე სოლო ტაქსონომიით, 4 მოსწავლე გავიდა სტრუქტურულ დონეზე, 1 მოსწავლე მიმართებით დონეზე და 1 მოსწავლე ლანჯი აბსტრაქტური დონე. მინდა გითხრათ, რომ მოსწავლეებმა კომპლექსური დავალება განახორციელეს სწავლების 5 პრინციპის გამოყენებით აქტიურად ჩაერთნენ ისინი შემოქმედებით პროცესში. მოსწავლეები თანდათან მიიღებდნენ ნაცნობ კონტექსტზე დაყრდნობით. ასევე სხვადასხვა ცოდნა დაუკავშირეს ერთმანეთს. აქცენტი იყო არა იმაზე, თუ რა სწავლობდა მოსწავლე, არამედ იმაზე, თუ როგორ და რა სტრატეგიები გამოიყენა მოსწავლის მისაღწევად. და ცოდნის სამი კატეგორიიდან მნიშვნელოვანი ადგილი დაუთმეს სასწავლო მასალის რეალურ ცხოვრებასთან, ცხოვრებისეულ და დაკავშირებას. სამი მეცნიერების განვითარებაში მოსწავლეებს დაეხმარა სხვადასხვა ფუნქციური უნარები და მათთან დაკავშირებული კოგნიტური ოპერაციები, მაგალითად კრიტიკული აზროვნება, რაც ძალიან გამოადგა ჩემ მოსწავლეებს ამ კომპლექსური დავალების განხორციელებაში, გახსენება, ამოცნობა, შედარება, დაპირისპირება, ვარაუდების გამოთქმა და ასე შემდეგ, შემოქმედებითობა, რა თქმა უნდა, თავისუფლად აზროვნება, კითხვების დასმა, პრობლემის გადაჭრის გზების დასახელება, ალტერნატიული პასუხების ძიება და ასე შემდეგ. კომუნიკაცია, ინფორმაციის ნათლა და შინაარსიანად გამოხატვა, დარწმუნება, აღწერა, თხრობა, თანამშრომლობა, რა თქმა უნდა, რაც იყო, რა თქმა უნდა, ამ დავლებებში ტექნოლოგიების გამოყენებით, იდეებისა და რესურსების გაზიარება, საერთო მიზანი, წინარეცუმის გამოყენებით, გადაწყვეტილებების მიღება და მოქალაქეობა, ეთიკის პრინციპები, გამოკვლევის ამ შემწყნარებული დამოკიდებულება და პასუხისმგებლობა, რაც მე ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტია ჩემი მოსწავლეებისთვის. აი, წარმოგიდგენთ, მაქვს მე გასასვლელი ბილეთები, მოსწავლეთა თვითშეფასების მიზნით დავარგე გასასვლელი ბილეთები გაკვეთილის ბოლოს, რომელიც სიამოვნებით შეავსეს მოსწავლეებმა და მინდა გამოგიტყდეთ და გითხრათ, რომ ეს არის ძალიან სასიამოვნო პროცესი ჩემთვის, რადგანაც აქ მე ვგებულობ მოსწავლის ინტერესებს, თუ რა გაიგეს, რა იყო მათთვის საინტერესო, რა იყო ბუნდოვანი, არა მარტო ეს, რა რა სურვილები აქვთ მომავალი გაკვეთილისთვის, რას შემომთავაზებენ აქეთ, რომ გავითვალისწინო და ამის მიხედვით მე თითქოს გეგმავ მთელ საგაკვეთილო პროცესს და რომ იყოს მათ ინტერესებზე ეს ყველაფერი გათვლილი, რადგან მინდა რომ ჩემი გაკვეთილები იყოს, რა თქმა უნდა, მოსწავლეზე ორიენტირებული. მინდა აღნიშნო კომპლექსურ დავალებასთან დაკავშირებით ერთი საინტერესო ფაქტი, რომელმაც სხვადასხვა გამოწვევის წინაშე დამაყენა და დიდი გამოცდილება მოცა ამ გამოწვევებთან განკლარებამ. საინტერესო იყო იქიდან გამომდინარე, რომ ორ სხვადასხვა სკოლაში მოსწავლეები კომპლექსურ დავალების შესრულების დროს სხვადასხვა ერთმანეთისგან განსხვავებული გზებით მივიდნენ დასკვნებამდე, განსხვავებულად სვამდნენ კითხვებს, განსხვავებულად აღწერდნენ, ადარებდნენ, ანალიზებდნენ, აბსოლუტურად განსხვავებული იყო ყველა სკოლაში ყველა მოსწავლესთან დაკავშირებით ეს. თუმცა ყოველი აქტივობის ბოლოს მიღწეულმა შედეგებმა მოსწავლეები მიიყვანა გაკვეთილის ბოლოს მისაღწევ შედეგამდე, საიდანაც თავის მხრივ გამომდინარეობდა გაკვეთილის მიზანი. აღსანიშნავია, რომ ორივე სკოლაში შესამჩნევი იყო მოსწავლეთა ჩართულობა და მოტივაცია, რაც აშკარად ჩემი აზრით კომპლექსურმა დავალებამ გამოიწვია. ეს იყო ჩემი პრეზენტაცია. დიდ მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის. მადლობა.